Jsem tu či aptiek, ten aptiek si dal bývaro, verše v zelich iba. Do ovel tvoje jízde, ba. Obním gůni ovel tvoje matolo, si mi to cína, tvoje si da kučířda antibiotiky. Máš jim tak učíte samozřejmě lari chlo, a s rágaca lari učíte, ba, da veru přijdu lobda. Jaký ve medika? Kej, antibiotik. Arbič mi, arb sárge bylo, tvoje jízde aptiek, camle, jam tele bývar čukolani, o jam šine camle sárchumaru, psaje to da. Tu chmarot ისიც ბალახეულს. ლაფერი არის გაძვირებული, აბსოლუტურად. ეს პანდემიის პერიოდში. პანდემიის პერიოდში მანამდეც და ეხლა განსაკუთრებით, კი? ხო, წამლები კი მჭირდება ხოლმე, საგძნობლად მოიმატა, კი? მithumetes ეხლა ის კი, საკვებმაცა და წამლემაც მოიმატა, ხო ისე ეხლა მე მაგალითად ანტიბიოტიკს ვყიდულობ ხოლმე, კი, მომატებულია, დამჭირდა, ფილტვების ანთება მქონდა მის წინ და რაღაცში როგინდა ხოლმე 15 ლარი, გადავიხადე 22 ლარი, ხო. და სუკავშირებთ ხე, რატომ გაძვირდა განსაკუთრებით პანდემიის პირობებში მედიკამენტები, გაციებისას? ხო, ალბათ რა ვიცი მე, როგორ შემოაქვთ რა ვიცი, ხა როგორ გითხრათ. ხე და ხე იმატებს შვილო, რა ვიცი, მე მაგალითად პანდემიის გაცებისას შეიძლება რომ გავცივდე საერთოდ, მაგრამ ყველაფერი, ყველაფერი ფაქტიურად. ანუ ყველას პროდუქტი გინდა, წამლები გინდა, ყველა ყველაფერი. წამლები ხო საერთოდ, რავი, მოხალ ერთ დღეს სხვა ფასია, მეორე დღეს სხვა ფასია. რას უკავშირებთ ფერატონ ზერდება განსაკუთრებით, როგორც ამბობთ პანდემიის? რა კაპიტალისტური პრინციპია, მაგას უკავშირია. კერძოებას ეგარ. კორში ყოფილი ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალგაზრდული ცენტრი, რეკრეაციული ზონა და სკვერი მოწყობა. ამისათვის გორის ცენტრში მდებარე ტერიტორია ბიძინა ივანიშვილმა გამოისყიდა და გორის მუნიციპალიტეტს საჩუქრად გადასცა. მეტი ინფორმაციისათვის ვნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი. წლების განმავლობაში გორის ცენტრში მდებარეობდა ტერიტორია, ყოფილი ბაზრის ტერიტორია, რომელიც კერძო საკუთრებაში გადადიოდა ხელიდან ხელში, ისე რომ